მეგობრებო, სანამ ვიდეოს დავიწყებთ, გთხოვთ დაალაიქეთ, გამოიწერეთ არხი და კომენტარებში დაგვიტოვეთ თქვენი აზრი. თქვენი მხარდაჭერა გვაძლევს ძალას, რომ მუდმივად შევქმნათ ახალი, დიდი შრომით გაკეთებული ვიდეოები UFC-სა და ქართულ სპორტზე. მადლობა ყველას. ახლა გავხსნათ მთავარი თემა. ალექსანდრე ტოპურია და ბექთათ ალმაქანის დაპირისპირება კატარში, რომელიც UFC-ს გალოის კატეგორიაში შედგება. ეს ბრძოლა ალექსანდრე ტოპურიასთვის ნამდვილ შემოტრიალების წერტილად შეიძლება იქცეს, რადგან გამარჯვება მას ზუსტად იმ მიმართულებით წაიყვანს, სადაც მისი კარიერა უნდა წავიდეს, ტოპ სახელებისაკენ. ალექსანდრე ტოპურია, რომელსაც ქართველი MMA-ის კომაგები მომხდელს და დამყრობს უწოდებენ, პროფესიონალურ კარიერაში 6 გამარჯვება და 1 მარცხი აქვს. UFC-ში კი 1 ბრძოლა ჩაუბარებელია და ისიც წარმატებით. გასული შეხვედრა გახდათ კოლბი ზიგნესთან, სადაც მან 3-დან 3 რაუნდი წაიღო. მართალია, ფინიშით ბრძოლა არ დახურებულა, მაგრამ ტოპურიამ იმ შეხვედრაში ბევრ რამეს ჩამოაყარა საფუძველი, განსაკუთრებით მისი ტაქტიკური სიმწიფე და ბრძოლაში მშვიდი მართვა. მეორე მხარეს დგას ბექთათ ალმაქანი, უფრო გამოცდილი მებრძოლი, რომელსაც 12 გამარჯვება და 2 მარცხი აქვს. UFC-ში 1 მოგება და 1 მარცხი. დებიუტი ძალიან მძიმე ემაჩნებოდა უმარ ნურმაგომედოვთან, რომლის დონის მებრძოლთან ნებისმიერ დებიუტანს გაუჭირდებოდა. თუმცა ჩვენ ვნახეთ, რომ ალმაქანს ჰქონდა ის აგრესიული და დაუნდობელი სტრაიკინგი, რომელსაც ბევრ ბრძოლაში მოაქვს შედეგი. მეორე შეხვედრაში მან ბრედ კატონას პირველივე რაუნდში დაუნდობელი აპერკატით მოუსპო შანსი. ახლა დაუბრუნდეთ ალექსანდრე ტოპურიას ტექნიკურ მხარეს. ტოპურია კლასიკური MMA ფაიტერია, არა მხოლოდ სტრაიკინგით ან გრაპლინგით, არამედ ყველა კომპონენტში მაღალი დონის თამაშით. ბავშვობიდანვე აქვს ძალიან ძლიერი საბრძოლო საფუძველი. ბერძნულ რომაული ორთობრძოლა, რომელიც 7 წლიდან დაიწყო. ამ ბაზას დაემატა ბრწყინვალე ბრაზილიური ჯიუ-ჯიტსუ, სადაც ის რეალური, პრაქტიკული შავი ქამრის დონეზეა. ტოპურია ძალიან მშვიდი და გამთვლელია. არ არის იმ სტილის მებრძოლი, რომელიც პირველივე წუთებში დაირბენებს ეშვერიანად. პირიქით, ის ნელ-ნელა ამზადებს მოწინააღმდეგებს, უყურებს, აკვირდებიან, წონის და მერე აკეთებს ზუსტ ტექნიკურ იერიშს. მისი დარწმების სიზუსტე 51%-ია, რაც გალოების დივიზიაში საკმაოდ მაღალი მაჩვენებელია. აუცილებელი აღვნიშნოთ მისი დაცვა. დარტყმების 70%-ს ის ეფექტურად აცილებს. ეს ძალიან სერიოზული მაჩვენებელია. მით უმეტეს იმ პირობებში, როცა ჯერ მხოლოდ ერთ ბრძოლას ფლობს UFC-ში. თუმცა აქვე ჩანს ერთი შესაძლო მინუსიც, გამოცდილების ნაკლებობა. ბევრი ბრძოლა და ბევრი რაუნდი არ აქვს ჩატარებული ოქტაგონში, მაგრამ ეს მინუსის შესაძლოა უკვე შესამნიშნავად შემცირდეს, რადგან მისი ბანაკის შესახებ ცუდი ამბავი არასდროს გვესმის, მხოლოდ დისციპლინა, დახვეწილი დაგეგმა და სიღრმიზნის სტრატეგია. ახლა გადავალთ მის ოპონენტზე ბექთათ ალმაქანზე. ალმაქანი კლასიკური სტრაიკერია. დიახ, შეუძლია ჭიდაობაც, მაგრამ მისი მთავარი იარაღი ძალა და სიზუსტეა ხელებში. 12 მოგებიდან 10 ნოკაუტით აქვს მოპოვებული. ანუ აი რა ტიპის საფრთხეზეა საუბარი. ის სწრაფად ფეთქებადია, გადართავს და უცებ აკეთებს მძიმე დარტყმებს, რაც ბევრისთვის ძალიან რთული შესაკავებელია. მის არსენალში განსაკუთრებით საშიშია ქვედა და სხეულის დარტყმები, სადაც მას განსაკუთრებით ძლიერი ლოუ-ქიქები და ბოდი-ქიქები აქვს. ტოპურიას მთავარი ამოცანა იქნება დისტანციის მართვა. ალმაქანი ყველაზე სახიფათო მაშინ ხდება, როცა მოკლე ან შუა დისტანციას ამცირებს და იკუშებს თავის აპერკატს. ზუსტად ამ დარტყმით დაამთავრა კატონასთან ბრძოლა. ამიტომ ალექსანდრესთვის აუცილებელია გვერდითი ნაბიჯები, სხეულის მოძრაობა, დისტანციის კონტროლი და სწორი ტაიმინგი. ახლა, როცა პირველ პოლკაში დეტალურად განვიხილეთ ორივე მებრძოლის ძირითადი შესაძლებლობები, დროა უფრო ღრმად ჩავიდეთ იმ ტაქტიკურ დეტალებში, რომლებიც ალბათ ყველაზე მნიშვნელოვან როლს ითამაშებს ამ ბრძოლის შედეგში. იმიტომ რომ ბექთათ ალმაქანის წინააღმდეგ ბრძოლაში ალექსანდრე ტოპურიამ მხოლოდ ძლიერი დარტყმები ან კარგი ჭიდაობა არ უნდა გამოიყენოს. მას სჭირდება სრული, ჭკვიანური და რიტმულად კონტროლირებული თამაში. პირველ რიგში გამოვლენილი სისუსტეები ბექთათ ალმაქანის სტილში არის ის ადგილი, სადაც ტოპურიამ საკუთარი უპირატესობა უნდა გააძლიეროს. ალმაქანი ძალიან ენერგიულად იწყებს ბრძოლებს. ხშირად პირველივე წამებში გადადის შეტევაზე, სწრაფად უქმნის წნეხს მოწინააღმდეგეს და ცდილობს მძიმე დარტყმით დაჯახდეს. თუმცა ასეთი სტილი ენერგიას ძალიან სწრაფად ხარჯავს. სწორედ ამიტომ ალექსანდრესთვის საუკეთესო გზა იქნება პირველ რაუნდში ზედმეტად არ დაიძაბოს, არ ჩადგეს ალმაქანის ტემპში და მისცეს მას საშუალება გააწვეს საკუთარი ძალა. ეს არ ნიშნავს უკან დახევას. პირიქით, უნდა იმოძრაოს წინ და უკან გვერდებზე, გაანეიტრალოს ალმაქანის ვერტიკალური შეტევები, ფინტები და ზედმეტად მაღალი სიჩქარე. ბექთაც უჭირს სტრატეგიის შეცვლა, თომას პირველად გეგმა არ გამოუვიდა, მას მერე მისი თამაში ქაოტურდება და უფრო მარტივი დასაზიანებელი ხდება. ერთი მნიშვნელოვანი ასპექტი, რაც ალექსანდრე ტოპურიამ აუცილებლად უნდა წაიღოს ამ ბრძოლაში, არის გრეპლინგისა და რესლინგის მუდმივი შერევა სტრაიკინგთან. ალმაქანის ყველაზე დიდი პრობლემა არის ის, რომ მას უჭირს გადასვლების გაკონტროლება. როცა მას ფეხს ჩაუჭერენ, როცა მიაწვევიან კედელთან, როცა მას ზურგს მიადგებიან, ამ მომენტებში ალმაქანი ხშირად კარგავს სტაბილურობას.
უმარ ნურმაგომედოვის წინააღმდეგ მანამდე ნათლად გამოჩნდა. ნურმაგომედოვმა 4-ში 3-ჯერ მოახერხა ტეიქდაუნი, 75%-იანი ეფექტიანობა და თუ გავითვალისწინებთ, რომ ალექსანდრე ტოპურიას საბრძოლო ბერძნულ-რომაული საფუძველი ბავშვობიდანვე ჩამოუყალიბდა და ამაზე დამატებული აქვს მაღალი დონის BJJ, შეგვიძლია ვთქვათ, რომ ამ მანქანისთვის ეს შეხვედრის ყველაზე საშიში მხარე იქნება. ტოპურიას დიდი პლუსია ის, რომ ის ყოველთვის ეძებს დომინანტურ პოზიციას. როცა მის ხელს მოწინააღმდეგი ზურგთან ხედავ, როცა მას შეუძლია ნახევარ გარდაზე ან გვერდით კონტროლზე გადასვლა, სწორედ იქ ხდება მისი ყველაზე ძლიერი ნაწილი. ალექსანდრე არ არის იმ ტიპის მებრძოლი, რომელიც უბრალოდ გაკონტროლებით დაკმაყოფილდება. მას უყვარს მოძრაობა, გადასვლა, პოზიციის გაუმჯობესება და ადამიანის გახსნა. რამდენჯერმე ვნახეთ მისი კრუციფიქს პოზიცია, სადაც მოწინააღმდეგე ფაქტობრივად უძლური რჩებოდა და სრულიად გაკონტროლებული იქნებოდა. სწორედ ამიტომ ალექსანდრეს საუკეთესო გზა იქნება დისტანცია, დაბალი დარტყმები, ბიძიკი გედელზე, ტეიქდაუნი, დომინანტური პოზიცია. და რაც მთავარია, ყველაფერი ნელა, მაგრამ დაუნდობლად. ბექთად ალმაქანი ვერ იტანს ასეთ ტემპს. ის მიჩვეულია აფეთქებას, მაგრამ არა ტექნიკურ დომინაციას. ამ ბრძოლაში კიდევ ერთი მკაფიო ფაქტორია კარდიო. ალმაქანი მიუხედავად იმისა, რომ ძლიერი სტრაიკერია, ენერგიას პირველივე 2 წუთში უზარმაზარ რაოდენობას ხარჯავს. ტოპურიას სტილი კი ბევრად უფრო ცივი, უფრო სტრატეგიულია. რაც მეც ემუშავება გრეპლში, რესლინგში და კლინჩში, მით უფრო დააგდებს ბექთათის ენერგიას. როცა კუნთები იღლება, რეაქცია იკლებს, აპერკატიც იკარგავს სიცხარეში და დარტყმების ძალად საგრძნობლად მცირდება. სწორედ ამიტომ ალექსანდრესთვის მთავარი საფრთხე არის პირველი 2 წუთი. როცა ალმაქანი გაცეხებული გამოდის, მაგრამ თუ მან ეს ქარიშოლა გადალახა, მერე ბრძოლა მთლიანად მისკენ გადაიხრება. ახლა უნდა ვისაუბროთ კიდევ ერთ საფრთხეზე, რომელიც ბექთად ალმაქანის აქვს. პროგნოზირებადი კომბინაციები. მისი ყველაზე ხშირი სქემა არის ჯებელი, პირდაპირი, აპერკატი. ეს აპერკატი ძალიან ძლიერია, აგრესიულია და ჩაჭრელად ხაფიფო, მაგრამ მისი ზედმეტი გამეორება მას სერიოზულად აშიშლება. როცა ერთი და იგივე კომბინაციას აკეთებს ტოპურიას მსგავს ჭკვიანურ მებრძოლთან, ეს არის პრობლემა. ალექსანდრე ძალიან სწრაფად კითხულობს პატერნებს. ის მანძილზე ხედავს, როცა მოწინააღმდეგე იწყებს იმავე მოძრაობას და თუ აპერკატი პირნასწარ დაინახა, შეუძლია ან გვერდით გადახვევა, ან სწრაფი კონტრი. ასეთ სიტუაციებში ალმაქანი ყველაზე დაუცველია, იმიტომ რომ ის მთელად ძალაზე მუშაობს, ტექნიკაზე კი ნაკლებად. სხვა მნიშვნელოვანი ფაქტორი არის კლინჩი. ალმაქანი კლინჩი საშუალოა, არ უყვარს არდაყოლება და ყოველთვის ცდილობს სწრაფად გასვლას. ტოპურიას კი კლინჩი მუშაობა ძალიან მარტივად შეუძლია, მუხლების დარტყმებით, წვანის სწორობის დარღვევით და მოულოდნელი ფეხის დაჭერით. აქედან იწყება ტეიქდაუნებიც. დასმულია ერთი მთავარი კითხვა: როგორ უნდა მოიგოს ამ ბრძოლაში ალექსანდრე ტოპურიამ? დისტანცია, კონტროლი, მოძრაობა, გვერდითი ნაბიჯები. ტეიქდაუნები დაახლოებით 3-4 ცდა. ზედა კონტროლი, საიდ კონტროლ, კრუციფიქს. ნელ-ნელა დამშლელი ტემპი, ფსიქოლოგიური შიმშვიდე და რაც მთავარია, არ შევა ალმაქანის ქაოტურ თამაშში. თუ მან ეს ყველაფერი სწორად გააკეთა, გამარჯვება 100%-ით მისკენ წავა. და ბოლოს, ჩემი პროგნოზი: ან მესამე რაუნდის ფინიში, ground and pound-ი, ან submission-ი, ან ალექსანდრე ტოპურიას ერთმნიშვნელოვანი გამარჯვება ქულებით. ეს ბრძოლა ბევრს გადაწყვეტს არა მარტო მისი კარიერისთვის, არამედ ქართული MMA-ისთვისაც.